18 წლის იაკობი ახლა საბედისწერო განაჩენს ელოდება. ალბათ ყველას გახსოვთ ის საზარელი ტრაგედია, რომელმაც მთელი ქვეყანა შესწრა. საშინელი ავარიის შემდეგ იაკობს გადარჩენის შანსი არ ჰქონდა, არადა ის მხოლოდ 16 წლის იყო. მინდოდა მე მეხედა კარიერის ეს ყოველთვის ვაცდელობდი პილოტობას. ამ ყველაფერთან ერთად პილოტობას, ფეხბურთელობას დავკარგე. იაკობი გადარჩა, მაგრამ დაკარგა ცალი თვალი. მეორე თვალით კი მხოლოდ ლანძს ხედავს. სახისვრები ფაქტობრივად აღარ აქვს. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ ჯოჯოხეთის, რასაც ეს ღვთისნიერი ბიჭი გადის. ახლა კი საბედისწერო მომენტი დადგა. ორ კვირაში საზღვარგარეთ უნდა ჩატარდეს გადამწყვეტი ოპერაცია. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება 10,000 დოლარია. ოჯახს მხოლოდ 4,000 დოლარი აკლდება, მაგრამ მათთვის ეს თანხა ახლა 4 მილიონის ტოლფასია. ოჯახს ხომ უკვე გასაყიდი აღარაფერი დარჩა. შენ, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებ, არ ჩაუვარო გულგრილად და არ დაელოდო მხოლოდ უფლის სასწაულს. არ დავივიწყოთ, რომ სასწაულები ამ ქვეყნად უფლის ნებით, მაგრამ ადამიანის ხელით კეთდება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.